თუ აქამდე ქართული ოცნების მთავარი სამიზნე იყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, დღეს უკვე ხელისუფლება მიერიში მიიტანა ყველა იმ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიაზე, რომელიც ამ კოალიციაში გაერთიანდნენ. მაგალითად, დროასთან დაკავშირებით ქართული ოცნების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ამ ორგანიზაციაზე სერიოზულად საუბარიც არ ღირს, რაც შეეხება გირჩსა და ლელოს. ქართული ოცნება ამბობს, რომ ამ ოპოზიციურმა პოლიტიკურმა პარტიებმა მხარდამჭერები დაკარგეს, ვინაიდან ისინი შეუერთდნენ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას. ჯამში კი ქართული ოცნების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ოპოზიციის გადაწყვეტილება ვერ შეამცირებს ქართული ოცნების გამარჯვების შანსებს და კახი კალაძე გამარჯვებას მოიპოვებს დამაჯერებლად. ლელოს და გირჩის გადაწყვეტილება გავს მგლის თავზე სახარების კითხვას. მაინც ნაციონალურ მოძრაობაში ეხლა არა მხოლოდ ცალი ფეხით არიან იქით ნაციონალურ მოძრაობაში, არამედ უკვე პრაქტიკულად დანამატი გახდნენ ნაციონალური მოძრაობის და ეს საჯაროდ განაცხადეს და გამომდინარე აქედან იმისი შანსი, რომ მომავალი არჩევნებისთვის რომელიმე პოლიტიკური ორგანიზაცია, ამ შემთხვევაში საუბრობთ ლელოზე და გიჩზე, რომ დამოუკიდებლად ჩამოყალიბდნენ, ამის არის პრაქტიკულად ნულოვანი. დროაზე არაფერს ვიტყვი, ხა ამ გონე როს სერიოზულად განსახილველი საერთოდ ორგანიზაცია იყოს. არის სასოწარკვეთილი ქმედება. წამოწყება საკუთარ თავთან და მისივე შემადგენლობის წევრებთან კოალიციის გაკეთება და არ დაგავიწყოთ, რომ საუბარია 0-2%-იან პოლიტიკურ პარტიებზე, რა თქმა უნდა, ეს ვერ იქნება მათთვის ვერანაირი შედეგის შემცვლელი. ამ ყველაფრიდან ერთი, რაც ასევე მინდა გამოკვეთო, არის ალბათ ლელოს ამორჩევლის იმედგაცრუება, რადგან ადამიანებმა, ვინც ჩათვალეს, რომ მისცეს ხმა მესამე ნეიტრალურ პოლიტიკურ ძალას, საბოლოო ჯამში მათი ხმები ნაციონალური მოძრაობის ყულობაში აღმოჩნდა. ქართული ოცნების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ეგრეთ წოდებული ჩრდილოვანი კაბინეტის ჩამოყალიბება, ეს არის არასერიოზული გადაწყვეტილება, იქიდან გამომდინარე, რომ არჩევნების მეორე ტურში, რომ გაიმარჯოს ნიკა მელიამ, ის ვერ შეძლებს თანამდებობების განაწილებას, ვინაიდან ამას სჭირდება საკრებულოს თანხმობა, საკრებულოში კი უმრავლესობა აქვს მართლ პარტიას. აი ასეთია ქართული ოცნების წარმომადგენელთა განცხადებები, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ კოალიციური მთავრობა ვერაფერს დააკლებს მათ კანდიდატს, კახი კალაძეს, და ის შეძლებს დამაჯერებელი გამარჯვების მოპოვებას. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ არჩევნების პირველი ტურის წინ ჩვენ ქართული ოცნების წარმომადგენელთა მხრიდან ვისმენთ აი ასეთ განცხადებებს, თუმცა ვიცით, რომ 20 მუნიციპალიტეტში მეორე ტური ჩაინიშნა.